დაპირისპირება აჭარაში საავადოდ რელიგიურ ნიადაგზე ქობულეთში ადგილობრივები მედრესეს მშენებლობას აპროტესტებენ. აქციის მონაწილეებმა ობიექტის ღობეზე დაკლული ღორიც გადაკიდეს. ლერმონტოვის ქუჩაზე რამდენიმე წუთის განმავლობაში შეწყვეტილი იყო მოძრაობა. მედრესე მუსლიმური სასწავლებელია და ის ბათუმში თურქეთის მოქალაქემ ააშენა, თუმცა თავდაპირველად აღნიშნულ ადგილზე თურქ ინვესტორს სასტუმრო უნდა გაიხსნა. როგორც ცნობილია, მედრესეში სწავლა 15 სექტემბერს დაიწყება. Слова и кнам отхуевули, имито როცა ეს სახლი შეიძინა ვიღაცა პიროვნებამ, თქვა რომ ქართული ოჯახები იცხოვრებენ, თითო-თითო სართულზე და მოსახლეობა თანახმა იყო ამაზე. მერე აღმოჩნდა რომ ვიღაცამ უთხარ რომ იქ მინარეთი უნდა შენდეს და ფაქტიურად იქიდან დაიწყო უკვე ხალხის წინააღმდეგობა.